მაგალითად, თბილისის დაარსებაზე. ვახტანგ გოგაცადო, შენ მეფე ხარ. შენ ბარნაბასაც უყვარ ხარ. შენ ბარნაბაზეც კვიანი და გოდიერი ხარ, ვახტანგ. შენ სანადიროდ იყავი, როცა პირველი ჩახობილი გააკეთე. შენ თბილისი დააარსე, ვახტანგ. ეს დაქენი, ვახტანგ. შენ იღლიაში დაწითი და საქართველოს გული დაასხვიდე, ვახტანგ. ეს დაქენი, ვახტანგ. შოთა რუსთაველზე. დოთა რუსთაველო, შენ პოეტი ხარ, თოთა. შენ თუ ხვიად რაღაცა დაწერე, თოთა. ეს დაქენი, თოთა. შენ ფათმა ხათუნი დადიეს მიდე, თოთა. ეს დაქენი, თოთა. ლანისტერებზე. ჯეიმი ნანისტერი, შენ ჟენი და გააპე, ჯეიმი. ეს დაქენი, ჯეიმი. შენ შენი შვილის რისთავის გასვლამდე ვერ მოიწმინა, ჯეიმი. ეს დაქენი, ჯეიმი. მარჯვენა თუ არა მარცხენა ხომ მაინც გარ, ჯეიმი. კარგი რა, ჯეიმი. ნიკოლა ტესლას მიერ გამოგონებულ ცვლად ელექტროენერგიაზე. ეს რა ტესლება გააკეთე, ნიკოდა. შენ ედისონსაც უყვარ ხარ, ნიკოდა. შენ ედისონზეც კვიანი და გონიერი ხარ, ნიკოდა. შენ სერბეთიდან ჩამოსვით ყველას გული გაუხარე, ნიკოდა. ეს რაქენი, ნიკოდა. თუფაქის მკვლელობაზე. ნოდადიუს ბიაიჯი, შენ დებელი ხარ. შენ თუფაქი მოაკვდევინე. ეს რაქენი, ბიგი. შენ ნიგერიდან ჩამოსვით მთელი საიც გული გაუხარე. მადლობა შენ. Facebook-ის განახლებულ სმაილებზე. მარკ ზუკერბერგ, შენ Facebook-ის ჩატში ახალი სმაილები დაამატე. ეს რაქენი, მარკ. შენ წყალობით ორ წერტილი ვ და ორ წერტილი სამიანი აღარ იწერება, მარკ. ეს რაქენი, მარკ. შენ მძღნერიც კი გააცინე, მარკ. ეს რა ბაქენი, მარკ. იონანამ რა ქმნა? ეს რაქენი ადანა. ოკუპანტების მიერ საზღვრების გადმოწევაზე. თედი უტვიდო დედა ბუდიდო. საინტერესო ის არის, რომ ასეთი ტონით წაკითხულ ლექსს საკმაოდ კარგად აჩდება ნებისმიერი ჰიპ-ჰოპ ბითი. რონალდო ლუის ნაზარიო, შენ ფეხბურთელი ხარ. შენ უყვარ ხარ მთელ მსოფლიოს, შენ პელეს უყვარ ხარ. შენი გულშემატკივრები კინაღამ ფეხბურთის ღმერთად გაღი.